ნოჯჯი საინტერესებს E36 კაბრიოლეტი. მადლობა მეგობარო დონაციისთვის. თუ შენს გინდა მსგავს ფორმატში გამომიგზავნო შეკითხვა, ქისაჯის ლინკი აქაა. E36 1990 წელს გამოვიდა, მაგრამ კაბრიოლეტის ვერსია 1993 წელს წარმოადგინეს. იმ დროისთვის BMW-ს მიზანი იყო შეექმნა ღია სახურავიანი ავტომობილი, რომელიც მხოლოდ ლამაზი კი არა, არამედ ყოველდღიური გამოყენებისთვისაც პრაქტიკული იქნებოდა. სწორედ ამიტომ კაბრიოლეტი ჩვეულებრივი E36-ისგან მხოლოდ გადაჭრილი სახურავით არ განსხვავდებოდა, მას სპეციალურად გაუმაგრეს ძარა, იატაკი და საქარე მინის ჩარჩო, რათა უსაფრთხოება და სიმტკიცე შეენარჩუნებინა. კაბრიოლეტის ამერიკული ვერსია წარმოადგენს 90-იანი წლების BMW-ს ერთ-ერთ ყველაზე დაბალანსებულ პროექტს. მისი მთავარი პლუსი უდავოდ არის M42 ძრავის რესურსი და მისი მუშაობის ხასიათი, რომელიც გამოირჩევა ძალიან რბილი და პროგნოზირებადი გაწევით, რაც იდეალურია ღია სახურავით ქალაქში სასეირნოდ. ხოლო 280 ნიუტონ-მეტრი ბრუნვის მომენტის საშუალებას გაძლევს, მანქანა დაბალი ბრუნებიდანაც საკმაოდ დინამიურად მართო. ამერიკულ ვერსიებზე ძირითადად ორი ტიპის კოლოფს შეხვდები: ხუთსაფეხურიან მექანიკურს და ხუთსაფეხურიან ავტომატურს. მექანიკური კოლოფი, რომელიც ხშირად ZF-ის ფირმისაა, ნამდვილი მყარი და საიმედო აგრეგატია, ის იდეალურად ერგება 328 ძრავის ხასიათს და მძღოლს აძლევს სრულ კონტროლს გადართვებზე, რაც კაბრიოლეტში სიარულისას განსაკუთრებულ დრაივს მატებს. თუმცა, მისი მინუსი ის არის, რომ წლების განმავლობაში ცვდება კულისა და გადამთვლელი მექანიზმის რეზინები, რის გამოც ბერკეტი ხდება რბილი და გადართვა აღარ არის ისეთი ზუსტი, როგორც ქარხნულად იყო. ავტომატური კოლოფის შემთხვევაში კი საქმე ცოტა უფრო კომპლექსურადაა, რადგან იმ პერიოდის GM-ის ან ZF-ის ავტომატები საკმაოდ გამძლეა, მაგრამ 30 წლიანი ექსპლუატაციის შემდეგ ხშირად აწუხებთ Z-ის გაჟონვა სელექტორის სალნიკებიდან და სოლენოიდების დაბერება, რამაც შეიძლება გამოიწვიოს გადართვებისას დარტყმები ან დაგვიანებები. კაბრიოლეტის კონსტრუქცია ამ მოდელზე საკმაოდ მყარია და მიუხედავად იმისა, რომ კუპესთან შედარებით დამატებითი წონა აქვს, ის ინარჩუნებს BMW-სათვის დამახასიათებელ მართვადობას. ტექნიკური მხრიდან უდიდესი პლუსია ის, რომ E36-ის ნაწილები დღესაც ხელმისაწვდომია და მისი შეკეთება ნებისმიერ კვალიფიციურ ხელოსანს შეუძლია, რაც კლასიკური ავტომობილის ფლობას ბევრად კომფორტულს ხდის. თუმცა, აუცილებლად უნდა გაითვალისწინო მინუსებიც, რომელთაგან ყველაზე მნიშვნელოვანია გამაგრილებელი სისტემის მგრძნობელობა, რადგან M42-ის ძრავები მაღალ ტემპერატურას ვერ იტანენ და გადახურების შემთხვევაში მარტივად ზიანდება, რაც ამ მოდელის ყველაზე გავრცელებული პრობლემაა. კაბრიოლეტის შემთხვევაში დამატებითი მინუსია რბილი სახურავის მექანიზმი, რომელიც წლების განმავლობაში ცვდება, ელექტროძრავები ან ჰიდრავლიკური სისტემა შეიძლება დაზიანდეს, ხოლო თავად მასალა მზეზე და წვიმაში კარგავს ელასტიურობას და იწყებს გაჟონვას. ამერიკულ ვერსიებს ასევე აქვთ დამატებითი გამონაბოლქვის კონტროლის სისტემები, რომელიც ხშირად ანთებს ჩეკის ნატურას მცირე გაუმართავობებზეც კი. ამერიკის ბაზრისთვის წარმოებულ მოდელებს ხშირად აქვთ უფრო რბილი სავალი ნაწილი და მძიმე ბამპერები, რაც ვიზუალურად და ფუნქციურად ევროპულ ვერსიებთან შედარებით ოდნავ განსხვავებულ შთაბეჭდილებას ტოვებს. საბოლოო ჯამში E36 კაბრიოლეტი არის მანქანა მათთვის, ვისაც უყვარს კლასიკური ხაზები, 6 ცილინდრიანი ძრავის ხმა და ღია ცის ქვეშ სიარულის თავისუფლება. თუმცა ეს სიამოვნება მოითხოვს მუდმივ ყურადღებას გამაგრილებელი სისტემის და სახურავის მექანიზმის მიმართ, რათა ავტომობილმა შეინარჩუნოს თავისი პირვანდელი ხიბლი.